ყველა ბედნიერი ოჯახი ერთმანეთს გავს. ყველა უბედური ოჯახი კი თავისებურად არის უბედური. ლევ ტოლსტოი, ანა კარენინა. ფილმი, რომელსაც დღეს ვნახავთ, სწორედ თავისებურად უბედური ამერიკელი ოჯახების იმ კატეგორიაზე მოგვითხრობს, ვისთვისაც თავიანთი ერთ-ერთი ძვირფასი წევრის სექსუალური იდენტობა დრამის, ტრაგედიის მიზეზია. ასეთი ოჯახები ყველგან არიან, მათ შორის ჩვენთან, საქართველოში, რომლის მოსახლეობის ერთი არც თუ მრავალრიცხოვანი ნაწილი დღეს 17 მაისს ჰომოფობიასთან ბრძოლის დღეს აღნიშნავს. მეორე გაცილებით დიდი კი ოჯახის დღეს, რომელიც რამდენიმე წლის წინ პირველი ერთგვარ ალტერნატივად შეიქმნა. მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოების ამ ორ ნაწილს ერთმანეთის მიმართ არც თუ მეგობრული გრძნობები აკავშირებთ, უნდა ითქვას, რომ მათ სულ ცოტა ერთი მნიშვნელოვანი და ამავდროულად პარადოქსული გადაკვეთის წერტილი აქვთ: ოჯახი. ყველაზე ფუნდამენტური სოციალური სტრუქტურა, რომელშიც ადამიანი დაბადებისთანავე ხვდება, ვითარდება და ყალიბდება. მე რა თქმა უნდა მხედველობაში მაქვს ნებისმიერი ადამიანი, მდიდარი, ღარიბი, კეთილშობილი თუ ბოროტმოქმედი, ღვთისმოშიში, ათეისტი, ჰეტერო ან ჰომოსექსუალი. ოჯახი ყველასთვის ძვირფასია და მისი დრამის მრავალფეროვნების ამოსავალი წერტილი ძირითადად სწორედ მისი დაკარგვისა თუ გაუფასურების შიშთან არის დაკავშირებული. ჰომოფობიის მთელი სისასტიკე ოჯახური ჰომოფობიაა და მერე გარე უცხო ადამიანებისგან წამოსული. ბევრად აუტანელია, როდესაც შენი ყველაზე ძვირფასი ადამიანი შეგიძულებს ვიდრე უცხო. შეგიძულებს მიზეზით, რომელიც შენი იდენტობის ნაწილია და ძალიანაც რომ გინდოდეს, ვერაფერს უხერხებ. წარმოიდგინეთ, უცებ მოზარდობის ასაკში, როდესაც შენი სხეული თავის საბოლოო კონტურებს იღებს, შენმა მშობლებმა აღმოაჩინონ, რომ სულ სხვანაირს ელოდნენ და შეგიძულონ, ან უფრო ჰუმანურებმა შენი გადაკეთება დაიწყონ. აგიგრძალონ ჭამა, რომ წონაში დაიკლო, ან პირიქით დაგაძალონ, რომ მოიმატო. სხეულისა და სახის სხვადასხვა კორექცია გაიძულონ. სექსუალობა უმნიშვნელოვანესი ნაწილია ჩვენი ცხოვრების, მაგრამ მე რომ მკითხოთ, ჩვენ მას მაინც გადაჭარბებულ მნიშვნელობას ვანიჭებთ. ადამიანი ეთიკური არსებაა. ეთიკა კი ნებისმიერი ათვლის წერტილიდან მაინც სუბიექტური ცნებაა, თუნდაც ის საზოგადოების მიერ იყოს დადგენილი და წლებით ტრადიციებით გამყარებული. ბედნიერება და უბედურება, მათ შორის ის, რომელზეც ტოლსტოი ლაპარაკობდა, არ არის მხოლოდ ადამიანთა არც უმრავლესობის, არც უმცირესობის ექსკლუზივი. აბსოლუტურად ყველა ადამიანი ორივესთან ერთად იბადება და კვდება. სანამ ადამიანის სექსუალური ორიენტაცია საზოგადოებრივი ეთიკის განკითხვის საგანი ხდება, ის უკვე ოჯახის ყველაზე შინაური და ძვირფასი ადამიანების წნეხშია გავლილი. მოზარდის ასაკი, რომელსაც სხვანაირად გარდატეხის ასაკს უწოდებთ, ძირითადად საკუთარი სხეულის, უნარების, მიდრეკილებების აღმოჩენის, შიშის, გაუცხოვების თუ ცრუ მოლოდინებისა და ხშირად ცუდი სიურპრიზების წლებია. მე ამ ასაკს, ერთგვარ თვითქსენოფობიის წლებსაც დავარქმევდი. მოგეხსენებათ, ქსენოფობია უცხოს მიმართ შიშს გულისხმობს. ამ ასაკში კი ყველაფერი, რაც შენს სხეულსა და სულს ემართება, სრულიად ახალი, გაუცნობიერებელი და უცხოა, რაც ხშირად ეჭვებს და ხანდახან საკუთარი თავის მიმართ სიძულვილისკენ მიდრეკილებას ბადებს მოზარდებში. სწორედ ეს ყველაფერი იწვევს ასაკისთვის დამახასიათებელ მელანქოლიას, უარეს შემთხვევაში დეპრესიას და სამწუხაროდ სუიციდისკენ მიდრეკილებასაც კი, რაც ჩვენი ეპოქის უზარმაზარი პრობლემაა მთელს მსოფლიოში და მათ შორის ჩვენთანაც. ამ ისედაც რთულ ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში დამატებით საკუთარ თავში განსხვავებული ორიენტაციის პულსაციების აღმოჩენით გამოწვეული პანიკური შიში აათმაგებს ამ ასაკისათვის დამახასიათებელ ეგზისტენციალურ დისკომფორტს, ამ თვითქსენოფობიას და სრულიად აუტანელს ხდის ცხოვრებას. ჩვენი დღევანდელი ფილმის ნახვის შემდეგ თუ არ დარწმუნდებით, იმედი მაქვს დაფიქრდებით მაინც იმის შესახებ, რომ ამ ოჯახისა და ჰომოფობიასთან ბრძოლის დღეებს ონტოლოგიურად ბევრი აქვს საერთო. არც ერთი ოჯახი, თვით ყველაზე ჰომოფობიურიც კი არ არის დაზღვეული, რომ მის რომელიმე შთამომავალს ჰომოსექსუალური პულსაციები არ აღმოაჩნდება და ეს ამბავი ტრაგიკულ დრამად არ აქცევს აქამდე მშვიდ და ნეტარ ოჯახურ იდილიას. დიახ, ბევრი განსხვავებული ორიენტაციის ადამიანისათვის ჰომოფობია ოჯახში იწყება. იქ, სადაც ყველაზე დაცულად უნდა გრძნობდეს თავს. ხშირად ბევრად უარეს ჯოჯოხეთში უწევს ცხოვრება ვიდრე გარეთ, ქუჩაში.
განსაკუთრებით, როდესაც ოჯახი გადაწყვეტილებას იღებს ნებისმიერი, თუნდაც ყველაზე სასტიკი საშუალება გამოიყენოს ახალგაზრდის გადასარჩენად, განსაკურნად თუ მის სულს დაუფლებული ეშმაკის განსადევნად. 1901 წელს პორტუგალიელმა ნევროლოგმა ედგარ მონიზმა გამოაქვეყნა ნაშრომი „სექსუალური ცხოვრება“, რომელშიც ის ჰომოსექსუალობას აღწერს როგორც მენტალურ დაავადებასა და გარყვნილებას და მასთან კლინიკური ბრძოლის საშუალებად ლობოტომიას, ტვინზე ქირურგიულ ჩარევას მიიჩნევს. 1930 წლიდან მკვლევარმა პრაქტიკაში დანერგა თავისი თეორია და ლისბონში უამრავი რამდენიმე 1000 ქირურგიული ჩარევა განახორციელა სხვადასხვა ფსიქიატრიული პათოლოგიებისგან, მათ შორის ჰომოსექსუალობისგან პაციენტების განსაკუთრებით, მათ თანხმობის გარეშე, რა თქმა უნდა. ამ კონტროვერსიული თეორიისა და მოღვაწეობისათვის ედგარ მონიზმი ნობელის პრემიითაც კი დაჯილდოვდა 1959 წელს, თუმცა ამავე წელს ქუჩაში შიზოფრენიით დაავადებულმა თავისივე პაციენტმა ესროლა და რამდენიმე წლის შემდეგ სიცოცხლე ეტლს მიჯაჭვულმა დაასრულა. 3 წლის შემდეგ ცნობილი მათემატიკოსი ალან ტურინგი, რომელმაც მეორე მსოფლიო ომის დროს ნაცისტების საიდუმლო კოდის ენიგმას გაშიფრვა შეძლო და ამით ფაქტობრივად ომის ბედი შეცვალა, ბრიტანულმა მართლმსაჯულებამ უხამსობისა და გარყვნილების ბრალდებით გაასამართლა. ციხისთვის რომ თავი დაეღწია, ქიმიურ კასტრაციას დათანხმდა, რამაც ის 1954 წელს თვითმკვლელობამდე მიიყვანა. მსგავსი მაგალითები უამრავია, მაგალითად როკის ემბლემატურ ფიგურას, Velvet Underground-ის წამყვან ვოკალის ლურიც მშობლები ფსიქიატრის რჩევით ჰომოსექსუალური პულსაციების შესამცირებლად ელექტროშოკის სეანსებით მკურნალობდნენ, რამაც როგორც თავად წერს, უზარმაზარი დაღი დაასვა მის ფსიქიკას. ჰომოსექსუალობის სამედიცინო მკურნალობის სხვადასხვა მეთოდები თანამედროვე მედიცინასთან ერთად გაჩნდა მე-19 საუკუნეში, ეპოქაში, როდესაც მედიკოსებმა ჩათვალეს, რომ ჰომოსექსუალობა ფსიქიკური პათოლოგიაა და რამდენადაც ნებისმიერი პათოლოგია მკურნალობას უნდა დაექვემდებაროს, ცხადია დაიწყეს სხვადასხვა მეთოდებზე მუშაობა. განხორციელდა უამრავი ექსპერიმენტი ცოცხალ ადამიანებზე. აქამდე ჰომოსექსუალური დემონისგან ადამიანის განთავისუფლება ან სულაც ლიკვიდაცია სხვადასხვა სასტიკი მეთოდებით რელიგიური სფეროს უფრო განეკუთვნებოდა, ვიდრე მეცნიერების. გამონაკლის არც ერთი დიდი კონფესია არ წარმოადგენდა და ამ მხრივ დღემდე ბევრი არაფერი შეცვლილა, თუ არ ჩავთვლით შედარებით ტოლერანტულ ბუდიზმს, რომელიც ჰომოსექსუალობას უბრალოდ ცუდ სექსუალურ ქცევად მიიჩნევს, მაგრამ არ კრძალავს, ასე ვთქვათ, სხვისპირა ცხოვრებაში სხვირს არ ყოფს. 1992 წლიდან მოყოლებული, რაც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ ფსიქიკურ დაავადებათა სიიდან ამოიღო, ჰომოსექსუალობას აღარავინ მიიჩნევს პათოლოგიად და მედიკოსების ოფიციალური დისკუსიის საგნად. ზოგიერთი ისლამური სახელმწიფოსგან განსხვავებით, დღეს არც ქრისტიანული რელიგია სჭირს ჰომოსექსუალებს შუა საუკუნეების მეთოდებით, მაგრამ ეს მხოლოდ ოფიციალურად. სინამდვილეში, მიუხედავად იმისა, რომ დასავლურ სამყაროში განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის ადამიანებმა მნიშვნელოვანი უფლებები მოიპოვეს, მათი ცხოვრება ჯერ კიდევ ძალიან შორს არის იმ მდგომარეობისგან, როდესაც საკუთარი სექსუალობა ეგზისტენციალურ პრობლემებს არ გიქმნის. აგრესიული ჰომოფობია არც განვითარებული დემოკრატიის ქვეყნებისთვის არის უცხო და ამაში ჩვენ დღევანდელი ფილმის ნახვისას დავწმუნდებით. ნახავთ, რომ ბედნიერება და სიმშვიდე არ არის მხოლოდ ადმინისტრაციულ სამოქალაქო, მაგალითად ქორწინების უფლების მოპოვება. ადამიანის სული ქორწინებამდე ბევრად ადრე ოჯახში შეიძლება დაზიანდეს ისე, რომ ის მომავალში აღდგენას ძალიან ძნელად ან აღარ დაექვემდებაროს. ფილმი არ განეკუთვნება ჟანრს, რომელსაც ჩვენში ჰომოსექსუალობის პროპაგანდას უწოდებენ. აქ ვერ ნახავთ ვერც მხიარულ ნახევრად შიშველ გეი პრაიდებს თავისი ბანალური ლოზუნგებითა და ეპატაჟური პერფორმანსებით, ვერც სისარტყელას დროშების ფრიალს, ვერც ქარიზმატულ LGBT აქტივისტებს. მოკლედ ვერაფერს ისეთს, რამაც სექსუალური უმცირესობების ხანგრძლივი და მძიმე ბრძოლა ხშირ შემთხვევაში ნამდვილ მეინსტრიმად და შესაბამისად მარკეტინგულ ინსტრუმენტად აქცია, ჯერ დასავლეთში, მოგვიანებით მის სატელიტებში. ნებისმიერი მეინსტრიმი საბოლოო ჯამში კიჩი ხდება. კიჩი კი თავის მხრივ მოგეხსენებად გაშარჟებას ექვემდებარება. ეხ ჩვენ ვცხოვრობთ ცინიკურ ეპოქაში, რომელშიც ადამიანური დრამა გროტესკად და კარიკატურად ტრანსფორმირდება. ამასთან ძირითადად თავად ტრაგედიის
მასობრივი და ეპიზოდური როლების შემსრულებელი აქტორების კოლაბორაციით, რომელთაც ცუდი და უნიჭო შესრულება თანაგრძნობისა და გაგების ნაცვლად ხშირად სრულიად საპირისპირო აგრესიულ რეაქციას იწვევს პუბლიკაში. ეს ფილმი თავისებურად უბედური, ხშირად ტრაგიკული ოჯახების ამბავია, როგორიც ძალიან ბევრია მსოფლიოში, მათ შორის ჩვენთან, ჩვენს გვერდით. უფრო მეტი, ვიდრე წარმოგვიდგენია. ოჯახები თავიანთი საიმედოდ და საგულდაგულოდ დამალული, ჩაკეტილი, ნახევრად წაშლილი აუხსნელი ტრაგედიებით. კვლევარების მიერ დადგენილია, რომ არასრულწლოვან გეებს, ლესბოსელებს და ტრანსექსუალებს შორის თვითმკვლელობის მაჩვენებელი რამდენჯერმე აღემატება დანარჩენ საზოგადოების მიერ ნორმალურად მიჩნეულ მოსახლეობაში თვითმკვლელობების რიცხვს. კვლევებმა ასევე დაადგინა კავშირი სუიციდის მცდელობასა და ოჯახის მიერ სექსუალური ორიენტაციის გამო მოზარდის გარიყვას შორის. უფრო ზუსტად, ასეთი თვითმკვლელობების რიცხვი 8-ჯერ მეტია. შეერთებულ შტატებში უსახლკარო არასრულწლოვანთა 40% დაახლოებით სწორედ გეი მოზარდები არიან, რომლებსაც ხშირად მშობლები თავად აგდებენ სახლიდან, რითაც თავის დაუნებურად ბავშვთა პროსტიტუციის დანაშაულებრივ ქსელში მოხვედრისკენ უბიძგებენ. დასაწყისშივე ანადგურებენ მათ ცხოვრებას. ეს ბევრად უფრო ღრმა ტრაგედიაა, ვიდრე მხოლოდ ერთი კონკრეტული უმცირესობის წარმომადგენლის დამსხვრეული ცხოვრება. ეს თავად მშობლების, ოჯახის კოლოსალური ტკივილია, რომელიც ფაქტობრივად საკუთარი შვილის დაღუპვის თანამონაწილე ხდება, რაც დამეთანხმებით ყველაზე დიდი ადამიანური ტრაგედიაა. ამიტომ მგონია, რომ დღეს 17 მაისს ერთ მხარეს ოჯახის, მეორე მხარეს კი სექსუალური უმცირესობების უფლებების დაცვის დღეს ჩვენი გადაცემისათვის ალბათ ყველაზე შესაფერისი სწორედ ჟურნალისტისა და რეჟისორის კაროლინ ბენაროშის ეს ძალიან მძიმე, მაგრამ მე ვიტყოდი სწორი, უბრალოდ ძალიან ადამიანური ფილმი იქნებოდა. სათაურით შენ ჰეტერო გახდები, შვილო ჩემო. საინტერესო ჩვენებას გისურვებთ.